საქართველო უმნიშვნელოვანესი ლიტერატურული მოვლენის მიღმა. მწერალთა ბოიკოტის გამო წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ქართული სტენდი სავარაუდოდ არ იქნება. შერჩეული ავტორები პროტესტის რეჟიმში მწერალთა სახლში ქეთევან დუმბაძის დანიშნვის შემდეგ არიან. კავშირთან თანამშრომლობაზე ამავე მიზეზით უარს ამბობს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციაც. სწორედ ეს ორგანიზაცია წლების განმავლობაში აორგანიზებდა ბაზრობაზე ეროვნულ სტენდს. მწერლებს ნატა ჭელეშვილი ესაუბრა, მან მოისმინა ქეთევან დუმბაძის პოზიციაც ისგვერდება პირდაპირ ეთერში. ლუკა, პირველ რიგში გეტყვი იმას, რომ წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია, რომელიც მწერალთა სახლთან ერთად პროექტის ორგანიზატორი იყო, განცხადებას ამ თემასთან დაკავშირებით მომავალ კვირას გააკეთებს, რაც შეეხება თავად ფრანკფურტის წიგნის ფესტივალს. წლევანდელი პროგრამით ბაზრობაზე მონაწილეობა უნდა მიიღოს სამ ქართველ მწერალს: თამთა მელაშვილს, ეკა ქევანიშვილსა და აბო იაშაღაშვილს, თუმცა ისინი მწერალთა სახლთან დირექტორის პოზიციაზე ქეთი დუმბაძის დანიშნვის შემდეგ აღარ თანამშრომლობენ. სწორედ ამიტომ ბოიკოტში მყოფმა მწერლებმა ვარი თქვეს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე მწერალთა სახლის ორგანიზებით ქართულ პროგრამაში მონაწილეობასა და იმ დაფინანსებაზეც, რომლითაც მათი გამგზავრების ხარჯი უნდა დაფარულიყო. მწერლები წიგნის ფესტივალზე მონაწილეობას საკუთარი და გამომცემლების ხარჯებით მიიღებენ. თავად მწერალთა სახლის დირექტორი ქეთევან დუმბაძე კი ამბობს, რომ მას ასოციაციისგან საბოლოო პასუხი ჯერ არ მიუღია. თქვენ წერელთა სახლის სახელით არ იქნებით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე წარმოდგენილი, ხო? და დამოუკიდებლად? ანუ ახსოვს. ლოგიკური შედეგები იმ პროცესების, ხო, რაც წერელთა სახლში ბოლო დროს განვითარდა და ნუ კიდევ ერთხელ ხედავთ, რომ ეხლა ვინც არიან წერელთა სახლში, მათ არ აქვს კონტაქტები, მათ არ აქვს საკმარისი პროფესიონალიზმი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გააკეთონ. და რაც ყველაზე მთავარია, მათ კვირტით არ არიან წერლები. ეხლა წერლები როცა არ არიან და ჩვენი უმეტესობა ბოიკოტშია, ხო, ვერ აკეთებენ ამას ამ ყველაფერს. ზუსტად ეხლა მეილს ვათვალიერებდი და ახალი არაფერი არ არის. ბოლო ჩვენი ურთიერთობა იყო ის, რომ მე გაუგზავნე წერილი და პასუხი ჯერჯერობით არ მაქვს. ალბათ ჩაბათ კვირის გამო, არ ვიცი. ეს გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა სხვა მწერლებისთვის. როგორც თავად ამბობენ, მწერლები რჩებიან ისე ბოიკოტის რეჟიმში და ეს ნაბიჯიც ამის კიდევ ერთი დადასტურებაა. მათივე შეფასებით, სივრცე, რომელიც წესით თავისუფლების ადგილი უნდა იყოს, თეატრულუკენის გადაწყვეტილების შემდეგ გახდა პოლიტიკური. მწერლების თქმით, სწორედ ეს გადაწყვეტილება უნდა იყოს დამაფიქრებელი როგორც კულტურის მინისტრის, ასევე მწერალთა სახლის ახალი დირექტორისთვისაც. ამდენი გამომცემელი და ამდენი მწერალი უნდობლობას გიცხადებს, იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკური ქართული ოცნების რაღაცა კანონების დაწესება ხდება იმ სივრცეში, რომელიც თავისუფლების სივრცეა, იქ ბუნებრივია ეს წერილები არ მიიღებენ მონაწილეობას. ამიტომ იგივე ქალბატონი ქეთი დუმბაძეს, რომელიც მახსოვს ასევე ის 2017 წელს, როდესაც ანტირუსული აქცია მოვაწყეთ ფრანკფურტში, ჩვენ გვერდზე იდგა. ასევე მაშინაც ქართული ოცნების წარმომადგენელი იყო, მაგრამ მან გაბედა და იმ საერთო კონიუნქტურის წინააღმდეგ რაღაც აქტი გამოხატა. ეს დაავიწყდა როგორც ჩანს და სამწუხაროა ქეთისაც უნდა ეფიქრა ამაზე. რადგან ბოიკოტის რეჟიმში ვართ, ბუნებრივია ეს ბოიკოტი ვრცელდება ყველა იმ პროექტზე და შეთავაზებაზე, რომელშიც ასე ვთქვათ კულტურის სამინისტროს ხელი ურევია. ჩვენთვის ძალიან სევდიანია, ჩვენ არ ვამაყობთ ამ მდგომარეობით. უბრალოდ მე შემიძლია როგორც რიგითმა მოქალაქემ ვიამაყო ჩემი კოლეგების რეალურად ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამი ავტორის და არ მხოლოდ სამი ავტორის გადაწყვეტილებით. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ საშილად სევდიანია, როდესაც ამხელა სცენაზე მიწვეულ ავტორს უწევს საკუთარი ხარჯები და გამომცემლობის ხარჯები გაწიოს იმისთვის, რომ დაესწროს ამ დიდ და მნიშვნელოვან მოვლენას. თუმცა აქ არის უკვე პრინციპის საკითხი, აქ არის რაღაცა მაგალითი, პრეცედენტი. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველო 2007 წლიდან მონაწილეობს, 2018 წელს კი საპატიო მასპინძელი ქვეყანა იყო. წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა 18 ოქტომბერს უნდა გაიხსნას. ყოველწლიურად ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს ეროვნული სტენდი წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციისა და მწერალთა სახლის ორგანიზებით ეწყობოდა. როგორც წესი, ქართულ პროგრამაში რამდენიმე ქართველი ავტორი მონაწილეობს. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ 10 აგვისტოს თეატრულუკენის ბრძანებით მწერალთა სახლის დირექტორად დაინიშნა ქეთევან დუმბაძე. სწორედ ამ გადაწყვეტილებას მოჰყვა მწერლების ბოიკოტიც.